მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ სოსო და ვიმყოფებით მაღაზია ელექტრონიკაში. მინდა წარმოგიდგინოთ ფილიპსის უთო, რომლის მოდელიც ქვემოთ გამოშვება აღწერა. შეგვიძლია დავიწყოთ განხილვა. ფილიპს GC4901. ფილიპსის ულამაზესი უთო, რომლის სიმძლავრეა 2800 ვატი. მისი წყლის რეზერვუარის მოცულობა 300 მილილიტრია. რაც შეეხება ორთქლის დატმის ზალას 220 გრამი წუთში. მას გააჩნია ავტომატური გათიშვის ფუნქცია, ვერტიკალური დაუტყვის ფუნქცია, თვითწმენდის ფუნქცია, წვეთსაწინააღმდეგო სისტემა, რაც იმას ნიშნავს, რომ თავთავების დროს წვეთები არ ჩამო. ასევე ენერგიის დაზოგვის რეჟიმის გააჩნია. იგი ავტომატურად წმენს ნადებს, რაც შეეხება მის ძირს, თიმგლადის ძირია, რაც იმას ნიშნავს, რომ ნაკაწრებზე უფრო გამძლეა და ადვილად წმენდადია. უფრო ადვილად აუთავებს ქსოვილს და ბოლოს მოდი შევხედოთ გარანტიასაც, მას აქვს 2 წელი გარანტია. და ძალიან თქვით, არ დაგავიწყეთ, გამოიწევთ ჩვენი YouTube არხი, რომელიც არის ელექტრონიკა, დაწერეთ ელექტრონიკა, შედით, დააჭირეთ წითელ subscribe ღილაკს, გააქტიურეთ ზარის ღილაკის და მოიწერეთ ჩვენი ვიდეოები. არ დაგავიწყეთ, დაწერეთ კომენტარი თუ მომდენო ვიდეოში რის განხილვას ისურვებთ და შევეცდებით აუცილებლად განვახილოთ. დროებით და ნახვამდის.